ტიპი მიდის ბაზრობაზე ეს ფრინველები, ცხოველები რაღაცები იყიდება და გახედა აქ თუთიყუში ერთ. უნდა ხა რო იყიდეს და ეს თუთიყუში მე მეიცი აქეთ. მოდი აქ ეს უძახ თი თი. მოდი აქ. მე მიყიდეო. მეო თუ რა მის ყიდვა საპირე პაგერა ვარ მეო. მან სად ე ბიჭო მიყიდეო არ წააგებ ას ყუშ ელაპარაკ არ წააგებ. ბოლო კი იქნება არ იქნება იყიდეს თუთიყუში რა. მოდიან ახლა, მოდიან ერთად და ეს შევიდა კაზინოში. თუთიყუში თუ არ თუთიყუში ხარჯი აზის კაცო ეს შეიყვანა ეს სასწაული ეს თუთიყუში. რა აქედან ახლა რო ფიქრობს რა რაზე დადოს დავაი წითელს დადეო. ეს თუთიყუში ყურში შეუნა. ყურში შეუნა და ხა ხედავს დადე ბიჭო რო გეუნე მე მას. დადო წითელზე მოიგო. ახლა ფიქრობს რაზე დადო 12-ზე დადევიო ახლა. ე ბიჭო მე ისა 12 ახლა იყო მოსული და ე ბიჭო ჩაცხუ აბა დადევი 12-ზე. მის კარტი ატაკა დადევი 12-ზე რო გეუნებ დადე. დადო 12-ზე მოიგო და მოკლედ მთელი ეს საღამო იგებს და იგებს ორი ჩემოდანი ფულით გამოდის ეს ტიპი რა. გამოდის ორი ჩემოდანი და ახლა მიდის ფიქრობს ამდენი ფული აქვს საწევი და დავაი დავაწვევი საგულაოდ სადმე ერთ ჩემოდან ფული წაიღო მიდი მივიდა აეროპორტში აი ახლა ახლავე ბილეთი მინდაო და მიფრინავს აი მაიამიზე მიდის უნდა იგულაოს რა ღირს ბილეთიო. ნუ 2000 დოლარი ღირს შენიო და ეს თუთიყუში მიყავსო. კიო თუთიყუშის დაჭირდება ხო თუთიყუში დაჭირდებაო 4000. 4000 დაჭირდება. რა? ხო ახლა. ხო 4000 დაჭირდებოდა და რო შეყოყმა და თუთიყუშმა გახედა დაფიქრდა ეს დედა დაფიქრდა. დაფიქრდა. ორი ჩემოდანი.